მძიმე სნეულებებით დაავადებულ ბავშვებს, რომლებიც სოციალურად დაუცველ ოჯახებში ცხოვრობენ, სახელმწიფოსგან სათანადო ყურადღება არ ექცევა. ეს იმ დროს, როცა საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით თითოეულ ქართულ ოჯახს მესამე ან მეოთხე შვილის შეძენის შემთხვევაში ერთჯერადად 1000 და 2000 ლარი გადაეცემა. ჯანმრთელი ბავშვების ზრუნვასთან ერთად სახელმწიფო ვალდებული უნდა იყოს მძიმე სნეულის მქონე ბავშვებსაც გაუწიოს სისტემატიური დახმარება. შორენაციკლაური 4 შვილის დედა, ოჯახი სოციალურად დაუცველთა რიგს განეკუთვნება. 11 წლის თამთას და თეონას ცერებრალური დამბლა აქვთ. ბავშვების დედა ამბობს, რომ მეტ შვილს ვერ იყოლიებს, რადგან რჩენას ვეღარ შეძლებს. იმის მაგივრად, რაღაც ამ ბავშვებს ცხოვრება გაუუნჯობესოს, ბატონმა მიშამ. წარმოიდგეთ, თქვენ 80 ლარი ქონდა პენსია და მოაკლეს და ისევ 70 ლარი გაუხდათ. რომელი ბავშვსაც უნდა ტვინის მკვებავი, 1000 წამალი მას ერთ ბავშვს 70 ლარი ხوارი ყოფა რა. როცა ეს ოჯახს ესეთი შვილი ყავს, იმან კიდე იფიქროს, მესამეა, მეოთხეა თუ მეხუთეზე, ამას თვეში 1000 ლარზე მეტი უნდა. პარლამენტში წლიური ანგარიშით გამოსვლისას საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა, რომ გაისად მესამე შვილის გაჩენის შემთხვევაში თითოეული ოჯახი 1000 ლარს, ხოლო მეოთხე და მომდევნო შვილის შემთხვევაში 2000 ლარს მიიღებს. პირველი არვიდან მომორწის თითოეული ოჯახი ყოველ მესამე ახალშობილ ბავშვზე ერთჯერადი დახმარების სახით მიიღებს 1000 ლარს, ხოლო ყოველ მეოთხეზე და შემდეგი ბავშვის დაბადებაზე 2000 ლარს მიიღებს. ეკონომისტ ნოდარ ხადურს მიაჩნია, რომ პრეზიდენტის განცხადება წინასაარჩევნო ტრიუკია, რადგან ანალოგიური განცხადება მიხეილ სააკაშვილს სხვა დროსაც გაუკეთებია. იმისი რესურსი ნამდვილად არსებობს, რომ ქვეყანამ ასეთი ტიპის დახმარების გაცემა შეძლოს დღესაც ამ წუთშიც. ამიტომ როცა საუბარი იმაზე, რომ ეს დაპირება ამოქმედდება რაღაცა პერიოდის შემდეგ, დაუშვათ 2013 წლის 1 იანვარს, კიდევ უფრო ამძაფრებს მოსაზრებას, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ წინასაარჩევნო მესიჯია. არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი დამცველის თავმჯდომარის ირინა ფუტკარაძის განცხადებით უმჯობესი იქნებოდა ერთჯერადი დახმარების ნაცვლად მეტი ყურადღება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა რეაბილიტაციას დათმობოდა. სასურველია, რომ სახელმწიფოს ინიციატივა 1000 ლარიანი და მეტი თანხით ერთჯერადი დახმარებები მიმართული იყოს იმ კონტინგენტზე, რასაც ქვია ამ ბავშვთა სამედიცინო პროგრამებისკენ. მე ვთვლი და ეს არაერთხელ გაუკეთებია სამხედრო ხელისუფლებას, ისინი მხოლოდ პიარზე თვლიან და ზუსტად ერთჯერადი პიარ აქციები ბევრად მათთვის პრიორიტეტული არის. ოფიციალური მონაცემებით მხოლოდ თბილისში მძიმე სნეულებების მქონე 18 წლამდე ასაკის წევრით 1805 სოციალურად დაუცველი ოჯახია აღრიცხული.